ჟურნალისტინი ნოა ფაქიძეა ჩვენი სტუდიის სტუმარი საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ როგორ აღმოჩნდა ისე აი ხელ მიწაზე ლაპარაკობდა მოსახლეობა როგორ აღმოჩნდა ისე რომ მოსახლეობას უწევს წასვლა რუსეთში სამუშაოდ ადგილზე კი ხელისუფლების წარმომადგენლები და მათთან დაკავშირებული ჯგუფები ფლობენ დიდ მიწებს. მოგესალმები კიდევ ერთხელ ვახომ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საკითხით დაინტერესდით. მე ჟურნალისტების ჯგუფთან ერთად ბოლო 6 თვის განმავლობაში მოვიარე ჯავახეთის სოფლები, ნინოწმინდის და ახალქალაქის მუნიციპალიტეტში. და ხდებოდი ადგილობრივებს, ვესაუბრებოდი პრობლემებზე, სამწუხაროდ ეს საკითხები როგორც წესი ნაკლებად ხდება ხოლმე მეინსტრიმ მედიის დღის წესრიგში. მოგეხსენებათ თავადაც რომ ჯავახეთი ბევრი რამით არის განსაკუთრებული და გამორჩეული რეგიონი, თუმცა ეს პრაქტიკა სწორედ რაც ახსენეთ, მიწის სიმცირე ქმნის საყოველთაო სიღატაკეს რეგიონში. რაც დაკავშირებული არის მეტწილად კლანურ მმართველობასთან, ადგილო-ფეოდალურ პრაქტიკებთან, კორუფციულ სქემებთან, რასაც ვიკვლევდით ჩვენ კონკრეტულად. და ეს რეგიონი უკვე წლებია ასე იმართება, ეს გრძელდებოდა, ეს ხდებოდა წინა ხელისუფლების პერიოდშიც, არ შეცვლილა ახლა, არათუ არ გაუარესდა ასე ვთქვათ სიტუაცია. მოგეხსენებათ ზოგადად გამოწვევები, სადაც არის ჯავახეთში, რადგან არის ალპური რეგიონი, არის მიწის სიმწირე, ისედაც დამუშავების პერიოდი არის უფრო მოკლე. გლეხს აქვს მხოლოდ 5 თვე უთავლო გარემო, როცა შეუძლია რომ ამ მიწაზე იმუშაოს და სწორედ ამ პირობებში ყველაზე დიდი მიწები ჯავახეთში არის დაკავებული, ყველაზე კარგი მიწები, როგორც იყო სიუჟეტში ნახსენები და ჩვენი კვლევის შედეგად, რომელიც არის დოკუმენტირებული და გამოქვეყნებული ჯავახეთის შესახებ, აღმოვაჩინეთ, გამოვიკვლიეთ, რომ მხოლოდ მართველი პარტიის შემომწირველები, მხოლოდ ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები და მხოლოდ ეგრეთ წოდებული კლანის წევრები ფლობენ სწორედ ამ დიდ მიწებს ჯავახეთში. ეს შეგვიძლია დავასკვნოთ მათი ტენდერების მონაცემების გაანალიზებით, მათი საჯარო ასე ვთქვათ, ქონების ღია წყაროს მონაცემებით, მათი ქონების შეკვეთით. ეს ღარიბი მოსახლეობა და ის, ვისაც ფული აქვს ხელისუფლებასთან დაახლოებული, ამ მიწებს იხვეჭს, ასე ვთქვათ. აი ვთქვათ, თანაფარდობა უფრო მარტივად რომ წარმოიდგინოთ, შეგვიძლია ასე ვთქვათ, თუ გლეხს აქვს, ასე ვთქვათ, სტაბილურად ჰექტარი და 25, ამ ადამიანებს, რომლებიც არიან გავლენიანები და ძლიერები, 500-600 ჰექტარი. და იმისთვის, რომ ჯავახეთში გლეხმა შეძლოს ოჯახის გამოკვება, შეძლოს ცხოვრება უბრალოდ, ამისთვის საჭიროა, რომ მინიმუმ 10-15 ჰექტარს მაინც ფლობდეს. ამასაც გეუბნებით ადგილობრივებთან ინტენსიური საუბრის და კომუნიკაციის შემდეგ. იმისთვის, რომ აი 3-4 ძროხა შეინახოს და შეძლოს, რომ იქ ცხოვრებას აზრი ქონდეს. ამ მიწაზე წვდომა, ეს არის ახალი პრაქტიკა არ არის, ეს საბჭოთა კავშირიდან იღებს, ასე ვთქვათ. აი იქიდან დაიწყო, როცა პრივატიზაციის პერიოდში გავლენიანმა პირებმა მიისაკუთრეს კოლექტივის საკუთრებაში არსებული ქონება და შემდეგ სახელმწიფო, როცა აუქციონზე ყიდის ამ მხოლოდ იჯარით გასცემს მიწას ისევ პრივილეგირებულ პირებზე, ეს აცოცხლებს იმ საბჭოთა პრაქტიკას, რაც ადრე იყო და ამ დაუსრულებელი სიღარიბის წრეში ამყოფებს ხალხს, რომელსაც აქვს უდიდესი რესურსი და პოტენციალი რეგიონს გეოპოლიტიკურად, ასევე ბუნებრივი რესურსებით, რომ იქ მცხოვრებლებს არ უჭირდეთ, არ სჭირდებოდეთ რუსეთში თავის სარჩენად სიარული. აი თქვენ ტენდერები ახსენეთ, აუქციონები, აი როგორ ტარდება ეს, როდესაც ჩვენ ვხედავთ ფაქტს, რომ რა მდგომარეობაშია ხალხი, მათ ფლობელობაში არსებული მიწები როგორ მცირეა და ხელისუფლების წარმომადგენლები ან მათთან დაკავშირებული ჯგუფები როგორ იგდებენ ამ მიწას ხელში, რომ ჩაგდებული აქვთ ხელში, აი როგორ იგდებენ ხელში, აი ეს მინდა თქვენ გვითხრათ ახლა. კი ბატონო, ჯერ აქედან რომ დავიწყოთ, წარმოუდგენელია რომ ჯავახეთში მსხვილი მიწათმფლობელი იყოს პირი, რომელიც არ არის დაკავშირებული ან რომელიმე კლანთან ან მართველ პარტიასთან და შეგვიძლია ესე აქსიომად მივიღოთ. ეხლა გაგაცნობთ უშუალოდ ამ ხრივ კიდე უფრო მძიმე ვითარება ვიდრე სხვა რეგიონებში. რა სხვა რეგიონებში, რადგან აქ შემოდის ეთნიკური უმცირესობების მომენტი, მათი მოწყვლადობა, სახელმწიფო ენის არცოდნა და სხვადასხვა, ესე ვთქვათ, როგორ манипуლირებენ ამ ადამიანებს შემდგომ და როგორ არის სტრუქტურირებული ეს კლანი, შეგძლიათ ამ კლანზე გვითხრათ ჯერ? აი მაგათაც შემძლიათ გამიხილოთ გორელოვკა, ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ძალიან საინტერესო სოფელი, დუხობორები, სადაც სახლობდნენ, ბევრი კუთხით არის საინტერესო ადგილი. ჩვენი მონაცემების შესწავლის საფუძველზე აღმოვაჩინეთ, რომ 4 ადამიანის ხელში არის მთელი ამ სოფლის ქონება, მიწის რესურსები მობილიზებული. შემიძლია სახელები და გვარებიც გვითხარით, კი საინტერესო. დავიწყოთ კიურეღიანით, რომელიც ასე თუ ისე მედიის
ყურადღების ქვეშ მეტწილად ექცევა ხოლმე, რადგან არის პარლამენტი და პარლამენტარი და მისი ქონება აჭარბებს რაღაც მილიონობით ჰექტარ მიწას ფლობს. აღმოჩნდა, რომ მისი ცოლიც ასევე არის მსხვილი მიწათმფლობელი, მხოლოდ ბოლო 9 წელიწადში სასნუხი კი ურაღიდან აქვს შეძენილი 157 ჰექტარი მიწა. ასევე ამ ოთხეულის ერთ-ერთი წევრი არის ასქანაზ მარკოსიანი, რომელიც არის ნინოწმინდის საკრებულოს წევრი და ასევე კიურეღიანის დისკმარი. ასევე ეღოიანების ოჯახი შეგვიძლია დავასახელოთ, რომელსაც 640 ჰექტარი მიწა აქვთ, აი ღია წყაროების შესწავლით, რაც დავადგინეთ მფლობელობაში და როგორც ჩვენ ახლა კადრ გრაფიკულ გამოსახულებასაც ვხედავთ ეკრანზე დიახ თქვენ საუბრებთ. როგორც ადგილობრივი, როგორც მოვიკვლიეთ, ეღოიანების ოჯახის ერთ-ერთი წევრი რუსეთში მოღვაწეობს, ფინანსურად ეხმარება საარჩევნო პერიოდში მართველ ძალას, ერთ-ერთი ოჯახის წევრი მერიაში მუშაობს და ბოლოს 11 სექტემბერს ამ ოჯახმა თვეში 59 ლარად მიიღო 29 ჰექტარი მიწა ორლოვკა-გორელოვკის საზღვარზე, ზუსტად იმ სოფელში, სადაც ხალხის საძოვრების აქვს. რა გეგმებს უკავშირებენ თავად? აი, რისთვის უნდათ ამ რაოდენობის მიწა? როგორც მხოლოდ ქონება, თუ იქ კიდევ რამის გაკეთებას აპირებ, რამეში იყენებენ ამ წუთას? ეს არის გამოიყენება საძოვრებად, ძირითადად ეხარაზებ საუბრობ ეს მიწები, რადგან აქვთ ფერმები, აწარმოებენ ყველს და ძალიან დიდი რესურსი. თავად ეს კლანი, როგორც თქვენ ამბობთ, თავად ამ კლანს აქვს სხვადასხვა ბიზნესი და მათ შორის არის ეს საძოვრებთან დაკავშირებული საქმე. ტენდერებზე რადგან საუბრობთ, აი ამ ერთ სოფელში რა ხდება, როგორც ვთქვათ, ეს მიწები მათ ხელში აღმოჩნდა, ეს პრაქტიკაა ყველგან პრაქტიკულად თელჯავახი. ეს ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად განვაზოგადოთ, იმიტომ რომ ყველა სოფელში არის რამდენიმე მილიონერი და ღატაკი მოსახლეობა. ეს არის ასე ვთქვათ სახე ამ დღეს რეგიონის. რა შეეხება ტენდერებს, მაგალითად საინტერესო ფიგურა იყო ნორაინ კოიანი, რომელსაც 379 ტენდერი აქვს მოგებული, მათ შორის წინა ხელისუფლების დროს, მოქმედი ხელისუფლების დროს. წარმოუდგენელია, რომ ამ კლანებთან არადაკავშირებულმა პირმა რაიმე სერიოზული. აი ეს კლანები მაგალითად ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად ინარჩუნებენ, კვლავ აი გადმოდიან ახალ ხელისუფლებასთან, თანამშრომლობენ, თუ იქ იცვლება, ასე ვთქვა, და არის ახალი გადანაწილება ქონების. კი, გადანაწილება იცვლება, მაგრამ სქემა არის ასეთი, რომ ისინი ალაგებენ, ასე ვთქვა, ხელისუფლებასთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან თავიანთ ურთიერთობას და ძირითადად ეხა ყველამ ვიცით ეს, რომ ეს ხალხი გამოიყენება საარჩევნო პერიოდში ხმების მობილიზებისთვის. ეს კლანები, ამიტომ ჯავახეთის მოსახლეობა იქცა ხელისუფლებისთვის ელექტორალურ სიკეთეთ და ამ ზუსტად ამ ადგილობრივი კლანებზე დაყრდნობით, რომელსაც გარკვეულ პრივილეგიებს აძლევენ, ისევ ამ ხალხის გაღატაკების ფონზე ინარჩუნებენ ამ რეგიონში, ასე ვთქვათ, გავლენას და კონტროლს. ხო, კონტროლს ინარჩუნებენ არჩევნებისთვის მოსახლეობაზე, რომელიც მოწყვლადი ხდება ამ სიღარიბის გამო და კიდევ ბევრი ფაქტორების გამო. რა გამოწვევებზე შეგვიძლია კიდევ ვისაუბროთ? ხაი, მაგათაც შეგვიძლია ვახსენოთ ის ფაქტი, რომ ძალიან რთულია ზოგადად თქვენს გადამღებ ჯგუფსაც ექნებოდა გამოცდილება ჯავახეთში ისაუბროს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელმა ღიად თავის პრობლემაზე. ჩვენ უამრავ ადამიანს შევხვდით და სულ იყო ეგ გვეუბნებოდნენ, რომ აი თქვენ ჟურნალისტები ხართ, მიდი ხართ, ჩვენ აქ რჩებით და შემდეგ მოვა ეს, მოვა ის, არის დაშინების მცდელობები, სუსიც როგორც ვიცით უკვე აქტიურად საქმიანობს იქ და რაღაც თავის საქმეებს აკეთებს. ანუ ეს ხალხი არის მუდმივად. ხო, აი ცენტრალური ხელისუფლების დამოკიდებულება, მისგან აქვს ამას ვიზირება, ეს ფაქტია, ზოგადად დამოკიდებულება ცენტრალური ხელისუფლების. აი განსხვავებები ვთქვათ მაგალითად სხვა რეგიონებთან შედარებით, სადაც ასევე კორუფცია უამრავი კვლევაა გამოქვეყნებული. კი ბატონო, მაგით ვერ გავაკვირვებთ, ვერ არის მესმის. აქ ეთნიკური უმცირესობის ელემენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც კი ეს ხალხი რაიმეს გააპროტესტებს, იტყვის ან რამე აქტივობა შეინიშნება, აქტიურდება შემდეგი ნარატივები, რომ როგორ გაბედეს ამბათ მას, როგორ ამოიღეს ხმა, ესენი ვინ არიან ჩვენ რაღაცა და აი ეს ასეთნაირად ესენი უნდა იყვნენ ჩუმათი, არაფერი არ უნდა ხდებოდეს, ვერ უნდა ბედავდნენ, ეს რაღაც ცოტა პატრიოტულ, ფსევდოპატრიოტულ ძალებს ააქტიურებენ ამ შემთხვევაში მათ საპირწონედ და რაღაც ისე წარმოაჩენენ და ჩვენ გვახსოვს, რომ შეიძლება ახლა გამახსენდა ანზელ კოიანის და კიდევ ერთი იქაური გავლენიანი პირი სროლა პირდაპირ ქუჩაში რამდენიმე წლის წინ და იქაც გავლენებისთვის ბრძოლას მოყვა ეს ყველაფერი და ეს შტაბი ეს ქმნის წარმოდგენას
მოსახლეობა რომელსაც გავლენები არა ის რა მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს რაიმე წინააღმდეგობის შემთხვევაში. კი ბატონო, სწორედ ამიტომ ეს ადამიანები ვერ გრძნობენ თავს, ესენი გრძნობენ თავს მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად. ვერ გრძნობენ თავს ნაწილად, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის რაღაც სრულფასოვან მოქალაქეებად. ხელისუფლების დამოკიდებულებას ხედავ, ზოგადად მედიის მიმართაც შეგვიძლია თვით კრიტიკულიც ვიყოთ და არასამთავრობო სექტორის ხრი და მეტი ყურადღება არის საჭირო, იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალა წელი ხოპანზე ხოპანი ქვია ეგრეთ წოდებული სამუშაოდ რუსეთში წასვლის ტრადიცია და ამით ირჩენს თავს რადგან მიწებიდან ვერ ღებულობენ კონკრეტულ სარგებელს თვით გადარჩენის საშუალებას არჩებად და ძალიან საშიში ამბავი არის ეგ და ვფიქრობ რომ ამ ადამიანებისთვის მიწის რესურსების მიცემა და ის რომ არ ჭირდებოდეთ რუსეთში სიარული ოჯახების სარჩენად და ის რომ აღვიქვათ სრულფასოვან მოქალაქეებად დავეხმაროთ ინტეგრაციაში და არა უყუროთ უყუროს მთავრობამ როგორც მხოლოდ ელექტორალურ სიკეთეს არის პირველი ნაბიჯი იმისთვის რომ ინტეგრაცია მოხდეს ამ ადამიანების. დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვან პრობლემაზე ჩვენთან სტუმრად რომ იყავით ნინო აკაკიძე ჟურნალისტი. მადლობთ ჟურნალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.